შეგვიწყალნეს და გვაწყალნეში ვითარცა საფიეროს დღეს მოყოლე ამინ ალოშეწალება სახელით მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არსებული მშვენივრად ყოფილიყო შენზე ჩვენი ქვეყნისა ჩვენი ამონისა სამშობლოს დიდი განსასწრების წინაშე დავა მოვალე ერეწებული კაზანტიპის ჩატარების გამო ჩვენ სასულიერო პირებს ქრისტიანებს ყოველდღიურად ერთი საშუალება ეს არის მშვიდობიანი ეს არის ქრისტეს მიერ სიყვარული ქადაგება და ადამიანებისთვის რჩევის მიცემა ყველა ადამიანი თვითონ აკეთებს თავის ამ ცხოვრების გადაწყვეტილებას როდესაც ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ რომ ეს მომავალი ფესტივალი არ არის ადამიანის სული ცხოვრებისათვის არ არის ადამიანის მომავალი ცხოვრებისათვის სასურველი სამწუხაროდ ჩვენი სიტყვა ხშირად არის ადამიანებს და უფრო მეტად მატერიალურზე უფრო მეტად ამ ცხოვრების სეულზე და წოთიერ ცხოვრებაზე ანაცვლებენ ამას ვიდრე მომავალ ცხოვრებაზე რომელსაც უფალი გვემზადებს თითოეულ ადამიანს უფალი უზადებს ყველას გავიხსენოთ თუნდაც მაგალითი წმინდათა ცხოვრებისა როდესაც მათ ირწმუნეს ღმერთი როდესაც მათ დედაღვთისმშობლის მარდი და წყალობა თავისი ცხოვრების მანძილზე განშვილდეს როგორ შეიცვალა დამოკიდებულება ცოდვილი ადამიანებისა შემდგომში უკვე მართალი ცხოვრების წესით შეცვლით მაგრამ დღეს სამწუხაროდ ხედავთ ჩვენ ვითარებას როდესაც არ ესმის ხალხს ეკლესიისა არ ესმის ხალხს სასულიერო პირებისა არ ესმის ხალხს ღვთისა როდესაც უფალი ბრძანებს თუ მეგიყვაროთ და ეწევით ცნებები ჩემი ეს სამწუხაროდ ამ ცნებების დაცვის ნებირად ჩვენ საპირისპიროს ვაკეთებს იმას რაც არასდროს ქართველი ადამიანისთვის არ იყო მიღებული არასდროს ქართველი მანდილოსთვის არ იყო შესაძლებელი და არასდროს არ იყო წესი და განგება ქართული ოჯახის ცხოვრების მაშინ როდესაც დღეს ჩვენ დავართ ამ საშიშროების წინაშე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენ ერთადერთი საშუალება გვაქვს ლოცვის რათა დედაღვთისმშობლოს ვთხოვოთ რომ თავისი კალთა გადაათავოს თვითმკვლელობის ჩვენს უფალმა დაიცვას თავისი რჩეული სამწყსო და აგვარიდოს ამ ყველაფერს რასაც ჩვენ ველოდებით იმიტომ რომ დამძიმებული არის ჩვენი გული მომავალი განსასწრების გამო ჩვენ არავის არ გვინდა უსულოდ ცოდე არავის არ გვინდა არავინ არ გვინდა დავაჩინოთ არავინ არ გვინდა ეკლესიიდან გამკვეთოთ მაგრამ თუ ადამიანი აკეთებს არჩევანს კეთილსა და ბოროტ შორის ეს უკვე მისი გადაწყვეტილებაა მისი რომელსაც ადამიანი თვითონ ებულობს მაგრამ მინდა მე შევახსენო ყველას და უთხრა მაგ ვინც არ შეისმის ეკლესიის რჩევას დარიგებას როცაკუთებას ჩვენ ვინახავთ ძალიან ბევრი მაგალითი ამისა თუ შემდგომში ადამიანის ცხოვრება როგორ ვითარდება ხოლო ის ადამიანები ვინც ისმენენ სასულიერო პირების დარიგებას ისმენენ ეკლესიის გადაგებას ისმენენ თითოეული ჩვენთაგანის გულის ტკივილიდან ამოსულ ლოცვებს რა თქმა უნდა ის ადამიანები მართლაც რომ ნეტარნი არიან სახარებაში წერია ასეთი სიტყვები მრავალნი არიან მოწოდებული მაგრამ მათ შორის ძალიან მცირედი არის ჩინებული ეს ჩინებული ადამიანები არიან რომლებიც დღეს წარმოადგენენ ჩვენი საზოგადოების ნაწილს ეს უმრავლესობაა უმცირესობაა ეს ღმერთმოეცის მაგრამ ერთი რამიდან რომ ორი ბატონის მსახურება არასდროს არ გამოვა ადამიანს შეუძლებელი რომ ერთი შეიყვარო და ამავე დროს გამომცეცებს
ან ღმერთი უნდა გვიყვარდეს ყოვლით და სულით და გულით და გონებით, როგორც ამას უცვალე გვასწავლის ჩვენ. ან კიდევ მაშინ მეორე არჩევანს ვაკეთებთ, როდესაც ჩვენ მამას ვემსახურებით და ამ დროს შემოვდივართ ეკლესიაში სანთელს დავამატებთ, ჯეჯოს გადავეწერთ და თავისებურად ვიქცევით თითქოს პატივისცემლები ვართ, თითქოს ქრისტიანები ვართ და თითქოს მორწმუნეები ვართ. თითოეულ თქვენთაგანს კარგად გავსურვებთ. ფორმულა, რომელსაც ჩვენ ხშირად ნათლობის დროს წარმოვიდგენთ. რამდენიმე სიტყვა არის, რომელიც ყოველთვის უნდა ახსოვდეს ქრისტიან ადამიანს. სასულიერო პირი რამდენჯერმე ეკითხება: შეუდგებია ქრისტეს, შეუდგებია, შეუდგებია ქრისტეს, შეუდგებია, შეუდგებია ქრისტეს, შეუდგებია, განაგდებს სატანას, განაგდებს სატანას. მაგრამ სამწუხაროდ ზოგჯერ ხდება, რომ ეს მხოლოდ სიტყვით არის ნათქვამი და საქმით ჩვენ ძალიან შევსავართ ამისაკენ. თუ მართლაც ჩვენ შემდგომლობთ ქრისტეს, ეს ჩვენი ცხოვრების წესით უნდა დავამტკიცოთ და საქმით უნდა გამოვხატოთ და არა მხოლოდ სიტყვით. რომ მართლაც ქართველი ადამიანი, ქართველი კაცი, ქართველი მანდებელსანი შედგომილი უნდა იყოს უფალს, რომელიც თავისი უფლებით, მადლით, წყალობით არასდროს არ გარიშველება ჩვენს ქვეყანას. სამწუხაროდ ხდება ასეთი რამ, რომ ადამიანები დოებენ ეკლესიას, ადამიანებს ავეწყდებათ ღმერთი და მხოლოდ განსაზღვრების ჟამს გაახსენებენ. უფალო გვიშვება, უფალო შეგვეწყალეთ, უფალო გვაცმოთ. მაგრამ უფალი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანის ლოცვას ისმის, ნებისმიერის მონადებს. მაგრამ არ შეიძლება, რომ ერთ დღეს შენ იყო უარყოფილი უფლისა და მეორე დღეს, როცა გაგიჭირდება, როცა პირადად შენ შეგეხება, მაშინ გაგახსენდეს, რომ თურმე ამ ქვეყნიურად სხვა ძალა, სხვა შველა არ არსებობს და ღვთისა. ეს ჩვენმა ერმა საუკუნეების მანძილზე გვემოცადა, ეს ჩვენმა ერმა საუკუნეების მანძილზე ვიხარ და თითოეული ჩვენთაგანიც მოწონი ვართ იმისა, რომ პირადად ჩვენ ცხოვრებაში როგორ ყოფილა, როდესაც ჩვენ სამწუხაროდ ღმერთს მივატოვებთ, განსასწრებით არის ჩვენი ცხოვრება სავსე. როდესაც ჩვენ უფალს ვუბრუნდებით, როგორი მარნით და წყალობით, ხელში ჩაკიდებული პატარებს უფალი და აგვარიდებს ამ ყოველობას. დღეს ჩვენი პარაკლისი დაკავშირებული არის იმასთან, რომ უფალმა ძალიან სამოსეს, უფალმა ნაკურთხოს ვისი მშვიდობით, თავისი მარნით, წყალობით, უფლებით და დედაფრიშობის ფაროლობით დაგვიწვეს, დაგვიფაროს და გადაგვარჩინოს ყოველივე განსასწრებს, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენ გრძნობთ და რომელსაც თითოეული ჩვენთაგანი გულისტკივით გვეუბნებს. მე მინდა ჩვენ სულიერ ძმებს მადლობა გადავუხოთ ჩამოსვლისათვის, თანადგომისათვის. რამე თუ ეს არის ეკლესია, ეს არ ეხება კონკრეტულად მხოლოდ ერთ-ერთ ეპარქიას, არ ეხება ეს გარკვეულ ნაწილს სამრევლოებისა, სასულიერო პირებისა და მრევლისა. ეს მთლიანობაში ეხება ქართველ ხალხს და ქართველ ერს. არ აქვს მნიშვნელობა ამას. ეს ფესტივალი ჩატარდებოდა სამეგრელოში, ქართლში, კახეთში თუ იმერეთში, ეს ტარდება იქ, სადაც ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის სიყვარული ქვეყანაა. ეს ტარდება იმ დროს, როდესაც მორწმუნეები დედა ღვთისმშობლის მართვის პერიოდში ლოცვითა და მარხვით ემზადებიან. ეს ტარდება მაშინ, როდესაც ქრისტიანობის სამყარო აღნიშნავს ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების დღეს. მოგეხსენებათ, თითქოს ეს დღე უნდა იყოს წუხარებით აღსანიშნავი, მაგრამ იმის და გამო, რომ ამ დღეს მოხდა ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მიძინება და შემდგომში დედა ღვთისმშობლის უფალთან შეერთება ზეცაში, ამ დღეს წუხარებისა და გლოვის გამო ეკლესია ესასწაულით აღნიშნავს რამე დედა ღვთისმშობელმა მის ძეს და უფალთან ჩვენთან იესო ქრისტესთან ერთად დაევალა და ყველაზე ახლოს
ყოფი ძალადობრივი. იგი აღმატებულია სერამიკასა და კერამიკას შორის. აღმატებულია ყოველგვარ ზეციურ ძალთა შორის. ჩვენს ქართველებს, რომლებიც სასწორად დედამთის შორის, ამ დროს ჩვენ ლოცვითა და მარხვით უნდა შევხვდეთ ამ დღესასწაულს, თუ პირიქით იმას, რასაც თავაზობს მეამორთა. ჩვენთვის ძალიან ძნელი არის გადაგებაც, ძალიან ძნელი არის იმ გულის ტკივილის გამოფათვაც, რომელსაც თითოეული ჩვენთაგანი ზნობს. ზნობს ამით, რომ არა ფიშობის პატივისცემა გამოდის, არამედ პირიქით ფიშობისადმი პატივისცემა. თამაში იქნებიან ნებით უნებრივი, ჩართულები, ახალგაზრდები, რუსიასაკის ადამიანები, ამიტომ ჩვენ მომავალი ცხოვრება, ზეციური ცხოვრება, წუთიერ ცხოვრებაზე გავცვალეთ, მატერიალურზე გავცვალეთ, ავირჩიეთ ის გზა, რომელიც არცერთ ქრისტიანისათვის არ არის მისაღები. როდესაც ჩვენ ვისმენთ, როდესაც ჩვენ მართად შეხვედრის დროს ვეუბნებთ, რომ ზოგიერთ კრედიტი აქვს აღებული, ზოგიერთ ვალი აქვს აღებული, რადგან რომ უჭირთ, რადგან რომ ძიმე სოციალურ მატერიალურ მდგომარეობაში იმყოფებიან, დამეწონეთ, რომ ეს გასამართლებელი არ არის. ამაზე ძიმე პერიოდში ყოფილა ჩვენი ხალხი და ჩვენი. ამაზე რთული დრო გაუგებია, მაგრამ მათ არასდროს არ უახლოვიათ ქრისტე. მათ არასდროს არ დაუყურებიათ იმედი დედამთის შორის. მათ არასდროს არ დავიწყებიათ ის, თუ ვინ ვართ ჩვენ ქრისტიანები. ქრისტიანები, რომლებიც ქრისტეს სახელს ვატარებთ. და ეს სახელი თითოეულ ჩვენთაგანმა პირისებით უნდა დადოს. ეს ჯვარი, რომელიც ჩვენ ნახტობის დროს მოგვენიჭა, ის წყალობით პირისეულად უნდა მიიტანოს და დავსვით საშინების სამჯეროს წინაშე. როდესაც თითოეულ ჩვენთაგანს მოუხდება პასუხის გები თუ ჩვენი ცხოვრების მანძილზე, როგორ ვიცხოთ, კეთილად თუ ბოლოდად, როგორი გზა ავირჩიოთ, როგორი არჩევანი გავაკეთოთ, არჩევანი უდისკენ თუ არჩევანი გამოდისკენ. მე თვითონ თქვენთანაც ვთხოვ, რომ ვილოცოთ. ყველაფერი ღვთის ნებით ხდება. გასასწრებიც ღვთის ნებით ხდება, დაშვება და ამ გასასწრებების არიდებაც მხოლოდ უფალშეულია. და ჩემი თქმა იქნება, რომ განსაკუთრებულად გავაძლიეროთ ლოცვა. განსაკუთრებულად გავაძლიეროთ ღვთის წინაშე, რათა უფალმა გადაწყვეტოს, როგორც მოვესწრებთ, ის სიტყვები, რომელსაც ჩვენ ხშირად ვისმენთ, ის სიტყვები, რომელსაც ჩვენ ხშირად ვიმეორებთ, ეს ყვალის გარეშე არ დარჩება, ითხოვდეთ და ეძიებდით და ერექდით. ჩვენც ვითხოვთ ისედან, რომ უფალმა არ იბოს ჩვენს ქვეყანას. უფალმა თავისი წყალობა დაუშვეს და უფალმა ნაკურთხოს ეგვიპტის მშვიდობით. მოეთმა დაგლოცოთ, მოეთმა დაგაცლიებით, მოეთმა შეისრულოს ლოცვა ბედრება ქართველი ერის და ხალხის, რომელიც ქრისტეს გზით დადის და რომელსაც სხვა გზა, სხვა არჩევანი არ აქვს. ამიტომ ეს არის ნებართვობით, ეს არის იძულება. ეს არის ჩვენი არჩევანი, არამედ ეს არის არჩევანი, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა ჯერ კიდევ მრავალი საუკუნის წინ გააკეთეს და ჩვენც ამზადებთ ჩვენ სხვა გზა ამ ფაქტური არ გამოჩნდა. ერთმან დაგლოცოთ, ერთმან გადაცვლილ, ერთმან გოგცეთ თითოეულ თქვენთანაც ძალა იმისა, რომ უფალმა კეთილად წარმართოს ცხოვრებაში ჩვენ. მოვამზადეთ პატარა ნაწილი სიწმინდე, სადაც იმყოფება ცხოვრების ყოფილი ჯვრის ნაწილი. და ამით გვინდა დაგლოცოთ უფალმა გადაძლიეროთ ცხოვრებაში და უფალმა თავისი ნამდვილად წყალობა. Asta